ამ ფეხბურთელებს მე ვეღარ თუ არის 18 კაცი, იქ დავტოვე 10 კაცზე, 8 კაცზეც. მე მოუტანავ დედის მსა. რა უნდა ევროპაში ჩაადგი დაამტრიე ფეხი. ბიჭო, გაბოროტებული კი არა, ვიცი რატო გავაკეთებ. იმიტომ გავაკეთებ, თუ ვიმე კულისებიდან მეთამაშება და უნდა რომ პოზიციონი იყო, მე კულისებიდან ძმაოჩი მეთამაშოს და რაღაცა გამამწაროს, ვითომ ყლეზე უნდა მიკმინოს მე რომ გამამწაროს. სიცოცხლის მოსპობის მუქარი შემცველი შეტყობინება ფეხბურთის ფედერაციის ყველა მაღალჩინოსანმა და ნაკრების რამდენიმე ფეხბურთელმა მიიღო. აუდიო შეტყობინებაში მუქარებს საქართველოს ნაკრების მენეჯერი ვლადიმერ დვალიშვილი ისმენს. გახმაურებული კრიმინალური გარჩევებისა და მკვლელობის მთავარი ფიგურანტი ნოდარ ნიშნიანიძე ფედერაციასა და ნაკრების ფეხბურთელებს საქართველო-მაკედონიის ბოლო მატჩის გამო ემუქრება. ხელოვნურად ხდება რა რაღაც ეს შევიტროვე რაღაცეები, ხო იცი რა თამაშო ის ეს 55000-იანი სტადიონი საავსე ვიღაცა ყლეები შემოყავს ნიშნულოვანი თამაში ვაკოს არა თამაშებს ეძახის ფორმაშია რა თუნდა ხა მაგას ბაზარჯო ევნათ იკითხება რა რაღაც ხელოვნურად მინდის ეტყობა ეს კობი ხიზანა იეშკა იქ რაღაცა ხოზე ხარ რა ვიცი ალბათ ჩენც იქ თავის ტუპები დავი ხო იცი ცონებით მონებით რავი რა როგორც ხდება ის იმას ეტყვის ეს ამას ეტყვის კონდე ბიჭო ეს ბიჭი იავნად რო იხა და იჩაგრა რა თუნდა ბაზარი და ხა ვაკუს თუ მან და თამაში ძირითადში არ ეკუთნოდა მაგას ვინმე დამეყვანს და походу იმას დამეყვანს რომ იმ ხუთ კაცი არ ეკუთნოდა იქ შესვლა ძმაო მაგის დაუნახავიდე და შევიცი წითელი ცირკულარი ძებნილი ნიშნიანიძე ფეხბურთის ფედერაციას ადანაშაულებს, რომ სწორედ მისი და ქართული ოცნების დაპირისპირების გამო ფედერაციის პრეზიდენტისა და სხვა მაღალჩინოსნების გადაწყვეტილებით მისი სიძე ძირითად შემადგენლობაში ვერ მოხვდა. ბიჭო, აზრი მჩება, მე კაშოსაც უთხარი გუშინ, ეხლა შენს გეუბნები. აზრი მჩება ძმაო, ეს ყველაფერი ანუ ეს თემი ეს ბანდით ხოვაზე ხარ ხდება ეს შეგნებულა თუ ჩემს მისამართით რა რომ ვითომ მე გამიტეხონ რა ხოვაზე ხარ მამია სპონჩი ან სოსო სპონჩი კაუჩა მომების სპონჩიდან ყველა რაღაცა თვითონ აგურს ბოზობას ადებს რა ხო და კაროჩე ძმაო შეხედე როგორი აზრი მე რატო გეუნები ამას რა შენ მან სიტყვა გეთქმის თო ხოვაზე ხარ კრიმინალური ავტორიტეტი ითხოვს რომ მისი ხმა მთელს ფედერაციას მოასმენინონ მოასმენინონ ისიც რომ ევროპაში ჩასვლის შემთხვევაში ფედერაციის მაღალჩინოსნებსა თუ ფეხბურთელებს ფეხებს დაამტრებს აუდგები ბიჭო და ვისაც ვინევასება მოუტანავ დედის მუტეს რა მშვენივრა ის თუ არ გამოდის ქვეყნიდან ის გამოდის დავათხელებ ამ თეყალე ფედერაციას თავის ფეხბურთელებით ნუ იქამდე სანამ ხვეწნას არ დაუწებენ მოდი ითამაშეო და მე ძმაო ჩემი დედა შევიცი არ თქვა რა ეს ბიჭი გაბოროტა და რას დაგვერია მისივე სიტყვებით მუქარის შესახებ უკვე იცის გუნდის კაპიტანმა გურამ კაშია თუ ძმაო ეგრე არ არის ხოზე ხა გაათავისე ვისაც გინდა მოასმენინეს თუ ეგრე არ არის ძმაოში გამაგებინე თუ არა და ჩემი დედა შევიცი ძმაო დედის მუტაც მოუტყნავ ძმაო გადაიც კაშოსას უთხარი გუში ძმაო და მეორე კაცი ხა ვიზეს ვეუნები ის კაპიტანია და იქიდან გამომდინარე უთხარი როგორც ჩემს მაკაცი სიარ მიტყვია დედის მუტოს მოუტანო ბავშვი სიცოცხლეს პიცო დიდია პატარიანას ნუ ვინც ეგარ გააკეთოს იმის დედა შევიცი შემდეთო პირველი რა იმაზეც ნუ მე ეს ხო ჩამოვუტს ნუ მე უხერხულობა არ შეიქმნეს ნუ მაშინ ძმო ეხან ხა პირველი უესბორზე ძმო როც ევროპაში იქნება აუდგები ძმო მე ისი ხო ჩამოვალ ძმო ჩემი დაუწყებთ მომ ფედერაციას დედის მოწმის მოწმას ჩემი დედა სიხა ვისაც აუდიო ჩანაწერში ნიშნიანიძე ახსენებს კრიმინალური ავტორიტეტი ლაშა სიხარულიძეა ორივე სამ დროისთვის უკრაინის საგამოძიებო უწყება გახმაურებული მკვლელობის გამო ეძებს Всего стрелял. А туда же ткани не кажется. Баке стрелят, один с глушителем. Барбарец за салоном бишка до мотой по тут. Вот зена успела. Ну два. А где его телефон? А? Его телефон где? 16 ნოემბერს ქართველი კრიმინალური ავტორიტეტი ირაკლი მალანია კიევის სასამართლოს ეზოში ჩაცხრილეს. მას 10 ტყვია ესროლეს. უკრაინელმა სამართალდამცველებმა თავდამსხმელის ვინაობა მალევე დაადგინეს. 32 წლის ნოდარ ნიშნიანიძის და 36 წლის ლაშა სიხარულიძის მიმართ საერთაშორისო ძებნა მაშინვე გამოცხადდა. მათ უკრაინის ტერიტორიის დატოვება იმავე დღეს მოახერხეს. სამართალდამცველებმა დააკავეს საქმის მესამე ფიგურანტი. გიორგი არუთინოვი, თუმცა რამდენიმე დღეში არუთინოვი საკანში გარდაცვლილი ნახეს. Пострадавшим оказался авторитет Малания, который в одно время даже претендовал на титул вора в законе. ეს ბოლო ხმაურიანი საქმეა, რომელშიც ნიშნიანიძის გვარი კიდევ ერთხელ გამოჩნდა.
Медиа архиви и нахаус нишняни дисада вако казаишулис видео мимартвебсац. Оретес тхут мецелс, нодар нишняни деда миси оджахи иртмунебода, ром картули оцнебис хели суплеба маз девнис. Видео мимартваши пехбуртели амбобда ром арсебобда саптхе миси цолиз мистуис и араги чаедот. Ам განცხადებიდან მალევე ნოდარ ნიშნიანიძე იარაღის უკანონო შენახვისთვის მართლაც დააკავეს. Если ситуация шиворт, ра, родис, шему виварде биан, арта виде бен, арта попроме бен, арвици, арапери арта вышел, би арцарап сало шел, арцарапери циса солира я на гуачния. Чуем стил, чуем из магаз, чуем из мего, чуем из джахи сервису да нашел, у вас промеса чао, да стеса соли и арари. Там вапили бит акция, там из бумги стюс гуши, на если дрыши чао, да стреса цме, а вапили парсат акция вас, арапри стал из арите вас, целям видео, сокоя мицо де травли симат. Мы шем деград скаром шабатис формула скандалури аудио пайлимият ода. Вцадет ам саубарши нахсенеб хвела фигуран тандак авширебам. Криминалури авторитети сидзем, чуэн зарепс арупасухам. Владимир Дуалишул макиромлсац нишнияни дзем хмовани шетхобинеба гаугзавна ам темазе вцели саубари арисурва. Нодар нишнияни дзем пербуртелепс эмукреба. Да, рогорц вицит хуэн чагик дэсэ своиси. Нодар Нишнианидзес, шабатис формулам, сахшиц миякитха. Нодар Нишнианидзе, як цхоровс, кайбата, на. Ну и гэвт мэтхи! Мукарам, шабатис формула с информацией, федерацияши да накрепши, беуришияшина. Маграм федерации схвалят цифры амдромде ималеба. Ренабиджаби гадат гэс пехбуртелебис усаптхоебистуис эс сагит хисут снобия. Ту какут информация нахет? Анонси. Нахет, кей анонси нахет. Мусмен или кондат, суткат пехбуртус федерации с армамат генелеб, сану Владимир Маачуэна, айам эсэ... Шабатис формулам гааркуяром скандалури шетхобинеба Тбилисис мэрсац моасменинес. Тумца дасмул китхвебс скаладзе таус аридепс. Мимарта туара федерациям саминистрос гамодзиобис дацкабис тховнит уцнобия. Гомелаурис уцкабаши сакме арагзрула. Ра бедиелит момовалши, криминалури авторитетис пириспир марто дарченил пехбуртелепс эс цхадия уцнобия. Ай, магистр, мам, индо, дезвойсис, мам, у вас меня не хвалилось, то хвозди хвалилось.